ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური ძალადობა, იგნორირება, მუქარაზეწოლა, ისი მეთოდების არასრული ჩამონათვალია, რასაც სპეციალისტები ძალადობას უწოდებენ. ძალადობის უკიდურესად მაღალი მაჩვენებელი საქართველოში გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით ჩატარებულმა კვლევამ გამოავლინა. ფსიქოლოგები ამბობენ, რომ ბავშვებზე ძალადობა ქალებზე ძალადობის პირდაპირ პროპორციული არა და საქართველოში ყოველი მესამე ქალი ძალადობის მსხვერპლია. საქართველოში 11 წლამდე ასაკის ბავშვების დაახლოებით 80% ფიზიკური, ხოლო 82 ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლია. გამოკითხული მშობლების დაახლოებით 21% აცხადებს, რომ შვილს სისტემატურად სცემს. ბავშვებზე ძალადობის ასეთი მაღალი მაჩვენებელი გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ჩატარებულმა კვლევამ გამოავლინა. ორი ბიჭი მყავს და ზოგჯერ რომ ვერ ვაგებინებ, ასეთი ხერხი მაქვს, ცოტა მოვარტყამ ხოლმე რაღაცა და დაშე ახლა ესეთ კატეგორიულად, რომ ბავშვს ზიანი მივაყენო და სხვანაირად არა ვიცი, არ წარმომიდგენიათ. გაუბრაზდე და რაღაცად რაგზე დამოარტყაბოდი შეიძლება, მაგრამ ახლა ყურები დააგლიჯო, ისე რომ პრობლემები შეექმნას და შიშზე ბავშვ რაღაცა გაუშტეს, ესე იგი ფსიქოლოგია მშობელთან ჩასარევი. ხო, 80% ამბობს. რევის მიხედვით, ფიზიკური დასჯის ყველაზე გავრცელებული მეთოდი საქართველოში საჯდომზე ხელის წამორთმა, შენჭრევა, თმის მოკაჩვა და ყურის აწევა. ფსიქოლოგიური დასჯის ყველაზე პოპულარულ ხერხად კი ყვირილი წყევლა და მიტოვების მუქარა ითვლება. ფსიქოლოგ ნატო ზაზაშვილის თქმით, ადრეული ასაკიდან ძალადობა შეჩეული ბავშვისთვის ურთიერთობის ეს ფორმა ყოველდღიური ცხოვრების წესი ხდება. შეიძლება ფიზიკური ტრავმა არ მივაყენოთ ისეთი მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან დარტყმას ვაყენებთ ბავშვის ფსიქოემოციურ განვითარებას. თუ კი მე მცემს დედა, ყველაზე ახლობელი, ყველაზე ძვირფასი ადამიანი, რატომ არ შეიძლება მე ქუჩაში ვიღაცას დავარტყა, რომ ვინც ხო რაღაცას გამომიყვანს წყობიდან. მშობლებს უნდა მოუწოდოთ, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ პოზიტიური მეთოდები აღზრდისას. როგორც გაეროს ბავშვთა ფონდში გვითხრეს, ბავშვებზე ძალადობის მაღალი დონე ბავშვებთან, მშობლებსა და პედაგოგებთან ინტერვიუების შედეგად გამოვლინდა. მაია ქურციკიძე ამბობს, რომ ძალადობის ფაქტის გამოვლენა ყველა ჩვენგანის სამოქალაქო ვალია. მოქალაქეები ახდენენ იგნორირებას მის გვერდით არსებული ძალადობის ფაქტებისა და ჩვენ გვაქვს მაგალითი იმისა, რომ სწორედ ერთ-ერთ სოფელში, როდესაც დედა ძალადობდა ბავშვზე, სანამ ბავშვი არ გარდაიცვალა, იგივე მეზობლებმა და სოფელმა თქვა, ხმა არ მოიღო. გაეროს ბავშვთა ფონდი ძალადობის საკითხზე კიდევ ერთ კვლევას ამზადებს, რომელმაც უნდა გამოავლინოს, თუ რას მიიჩნევს საქართველოს მოსახლეობა ძალადობად. კვლევა სავარაუდოდ შემოდგომისთვის დასრულდება.